წლის ბოლოა თითქმის რაღაცა ყველა პოზიტიურ განწყობაზეა და ძალიან რთულია ალბათ წლის შეჯამება პოზიტიურ განწყობაზე და პოზიტიურ კონტექსტში, იმიტომ რომ ძალიან რთული პოლიტიკური წელი ქონდა, ალბათ ამაზე სამივე შეთანხმდებით, მაგრამ მაინც მინდა რომ პირველი შეკითხვა მქონდეს ძალიან სტანდარტული, რადგან ჩემთვისაც და ჩემთვის პრინციპში ამარხზე არის ბოლო პოლიტიკური ეთერი წელს და ამიტომ მოდი დავიწყოთ გრიგოლ თქვენგან, შევაჯამოთ წლევანდელი წელი და გადავიდეთ შემდეგ უკვე იმ კვლევების შეფასებაზე, რომელიც მე წავუკითხე და უყევი მაყურებელს, რამაც ასევე ალბათ წლის ბოლოს რაღაც განწყობა მაინც დაგვენახა, როგორი არის ხო საზოგადოების ჩვენს ქვეყანაში მცხოვრები მოქალაქეებს. მოგესალმებით, მიესალმებით ჩვენს მაყურებელს. ეს იყო, მე ვფიქრობ, უაღრესად მნიშვნელოვანი წელი. უპირველეს ყოვლისა, მახსენდება უკრაინაში დაცემული ქართველი გმირები, თავისუფლებისთვის, საქართველოსთვის და მომავლისთვის მებრძოლი ადამიანები. მახსენდება, რა თქმა უნდა, ჯანდაცვის სისტემის გმირები, რომელიც ჯერ კიდევ ებრძოდნენ COVID-ის ძალიან მნიშვნელოვან კუდებს. და მახსენდება ქართველი ხალხი, რუსეთის წინააღმდეგ მებრძოლი, აი მართლა ფანტასტიკური პოლიტიკური ენერგია, რაც ვნახეთ მარტში, მაგრამ არა მხოლოდ მარტში, ლავროვას წინააღმდეგ ბრძოლისას, წინა წლებში იქამდე გავრილოვთან და პოზნერთან ბრძოლისას, საკუთარი ღირსების შენარჩუნებისთვის მებრძოლი ადამიანები, ხო, რომელიც არც პარტიულ პოლიტიკური კონტექსტი და არც რაღაც სხვა მოტივაციით არ იყვნენ გამოსული და მე თუ მკითხავს ვინმე ვის დავასახელებდი წლის პერსონად, ეს არის Generation Z. აი ეს ახალგაზრდები, ყველაზე ქვემო თაობა ახალგაზრდებისა, რომელმაც მართლა ფუნდამენტურად გარდაქმნა ჩვენს ქვეყანაში ყველაფერი ერთხელ და სამუდამოდ. დიახ, ის ადამიანები, რომელიც მოვიდნენ ყოველგვარი მობილიზების გარეშე, ყოველგვარი რაღაცა პარტიული კარნახის გარეშე, მოვიდნენ თავისი საკუთარი თავისუფალი სულის და გულის კარნახით და აფიქსეს თავისი პროტესტი, არ ვიცი, გაზი ყლაპეს, წყალი ასხეს, მაგრამ სამი იმდენი დაბრუნდნენ, ესენი არიან წლის გმირები ჩემთვის, უპირობოდ და აუცილებლად. და კიდევ ერთხელ მინდა მათ მადლობა გადავუხადო ამ წლის ბოლოს, იმიტომ რომ რომ არა ეს ხალხი, ჩვენ არ მივიღებდით კანდიდატის სტატუსს და აი ეს არის კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი თემა. ჩვენ გვაქვს რაღაც ისტორიული ბედნიერება, მე ვფიქრობ, რომ ვიყოთ ის თაობები, რომლებმაც მართალია ძალიან რთულ პოლიტიკურ კონტექსტში, მაგრამ მაინც ჩვენს თავზე გამოვცადეთ რამხელა ბედნიერებაა, როდესაც შენ სახელმწიფოს ეტყვიან, რომ შენ აუცილებლად გახდები ევროპული კავშირის წევრი. და მეორე მხრივ, როცა გეტყვიან, რომ შეიძლება ახლა შენზე არის, როდის გახდები, რამდენად მალე გახდები, რამდენად უფრო ეფექტიანად წაიყვან ქვეყანას ამ გზაზე და რამდენად უფრო მალე მისცემ საშუალებას, რომ პენსია იყოს ორმაგი, რომ ახალგაზრდებს დაედგომებოდეთ საკუთარ სამშობლოში, რომ ინვესტიციები შემოდიოდეს, რომ ბიზნესი ვითარდებოდეს, რომ ირგვლივ რაღაც კარგი ხდებოდეს, აზრიანი ხდებოდეს და რომ აეროპორტი იყოს სიხარულის სიმბოლო, ადამიანების დაბრუნების სიმბოლო და რა გადინების სიმბოლო. და მე ვფიქრობ, აი ამით გადავასვენებ კვლევაზე, დღევანდელი კვლევა, მე ხა პირდაპირ გეტყვით, რომ ჩვენ კვლევებს ყველაზე დიდ ყურადღებას არ უთმობთ, რა თქმა უნდა, კვლევები საინტერესოა და ჩვენ ხელმძღვანელობთ ზოგადად სხვადასხვა მეცნიერული თუ სოციოლოგიური გამოკითხვებით, რომ ვიცოდეთ ჩვენ საზოგადოება რას როგორ უყურებს, მაგრამ კვლევები არ არის და ვერ იქნება უმთავრესი რამ ჩვენთვის ლელოში, კი მარტივი მიზნის გამო. რა თქმა უნდა, ამ მხრივ რა თქმა უნდა საინტერესოა, რელევანტურია, მაგრამ ნახეთ, ლელოს როდესაც რაღაც მოლოდინი ჰქონდათ, ხო, როგორი იქნებოდა საზოგადოების განწყობა, აი რა მოიკითხეთ ამ კვლევებში? არის თუ არა ის რისკი მოლოდინიც ჰქონდათ, მაშინ ესე დავსვამ შეგვიძლია? კი, მეორე მხრივ მე ვფიქრობ არის და ყველაზე კარგი რასაც ვხედავ, როგორც ადამიანი და მოქალაქე პირველ რიგში, იმიტომ რა თქმა უნდა ეს არის ის პირველადი და ყველაზე მთავარი რაც ვარ და მე ვარ პოლიტიკოსი, მე ვხედავ აი განახლების იმპულს, ძალიან დიდ იმპულს ჩვენ საზოგადოებაში, რომელიც ამბობს, რომ რუსების შემოდინება უნდა შეწყდეს, რომელიც ამბობს, რომ დიახ, ჩვენ შეგვიძლია დიდი რაღაცები გავაკეთოთ ამ ქვეყანაში. დიახ, არ არის აუცილებელი, რომ ერთი და იგივე ადგილი ვტკეპნოთ გაუთავებლად. დიახ, ჩვენ შეგვიძლია სხვანაირი ეკონომიკური ზრდა გქონდეს და ჩვენ ამაზე ვართ ორიენტირებული. არა ის თუ კვლევები რა სიტყვის, მიუხედავად იმისა, რომ ლელოს აქვს ძალიან კარგი ზდა, ესეც არაფერია ჩვენთვის. შემდეგზე მეტი გვექნება და კიდევ უფრო მეტი უნდა გქონდეს. ჩვენ აი ამ დამოკიდებულებით ვართ და ჩვენთვის თავარი ამოცანა არის, რომ დავასრულოთ რუსული ხელისუფლების მმართველობა, დავასრულოთ რუსების ბოგინი და შემოსევა ამ ქვეყანაში, საყოველთაო რუსიფიკაცია, რაც დღეს ხდება. დიახ, გავაორმაგოთ ეკონომიკა, დავასრულოთ ანაკლიის ღმაწყოვანი პორტი, ქუთაისში იყოს ლოგისტიკური ჰაბი, თელავი იყოს ღვინის დედაქალაქი, ახალგაზრდებს ჰქონდეთ ანაზღაურებადი სტაჟირება, რაც იქნება გარანტია მათთვის, რომ დაიწყონ კარიერულ კიბეზე მსვლელობა და უიმედოდ არ იყვნენ და გაქცევაზე არ ფიქრობდნენ. დიახ, გაორმაგებული ეკონომიკის კვალდაკვალ 1000-ლარიან პენსიას მივაღწიოთ, რომ არც ერთი ქართველი მოხუცი არ ცხოვრდეს უბედურების მდგომარეობაში. აქ ხო რაღაც ფანტასტიკაზე არა საუბარი, რომ პარიზში დადიოდეს ყოველ weekend-ზე, ხო, ქართველი პენსია
ამასაც უნდა მივახციოთ, მაგრამ ჩვენ ასე ვლაპარაკობთ, ეს არის რეალურად შანსი, რომ უბედურების მდგომარეობაში არ იყოს და ელემენტარული არ აკლდეს ადამიანს. აი ეს არის ყველაზე მთავარი ჩვენთვის და რა თქმა უნდა ყველაფერი სხვა არის მეორადი. ჩვენ აი ამას მივახცევთ, აუცილებლად ჩვენ დავამთავრებთ პრორუსულ ხელისუფლებას და კოალიციურად გავანაწილებთ ძალაუფლებას, ის როგორც ამ ქვეყანას ჯერ არასოდეს არ უნახავს და ეს იქნება ძალიან დიდი და სოლიდური ამბების საწინააღმდეგო. ნელო რო გაქრეს, აი მაგალითად როცა კითხვა იყო ნაც გინდა თუ არა პრეზიდენტმა შეიწყალოს მიხეილ სააკაშვილი, მაგრამ ნაციონალურობის ამჩვენი განმარტება გასაგებია თითქმის მთლიანად ამბობს რომ კი და მეორე ადგილზე ლელო არის. 88% თუ არ მეშლება ლელოს ამჩვენი ამბობს რომ ანუ სენდრიში ყველა სხვა პარტიას კი ჩამორჩება ამას. და წარმოიდგინეთ ლელო არ არსებობდეს, მეორე არჩევანი ნაციონალურობა იქნება უმრავლესობისთვის. გამოდის რომ შინაარსობრივად ლელო ფაქტობრივად პარაზიტირებს ამათ ამორჩევას. აბსოლუტურად. რაც ზოგი პარაზიტირებს ნაციონალურობა. იმიტომ რომ აი წარმოიდგინეთ, მიუხედავად იმისა რომ რაღაც სიტყვების დონეზე ამბობენ რომ რაღაც მიხეილ სააკაშვილი ასე ისე, მაგრამ შინაარსობრივად გადავხედოთ აი რა იდეით გამოდის ლელო. Ну, არ ვიცი, გასაგებია რომ აქ რუსულ რეჟიმს ებრძვია ორივე პარტია, მაგრამ ლელო ბევრად უფრო რადიკალურია ამ ნაწილში. ბატონო, უფრო მეტი სხვათაშორის ისიც ეს კომპლიმენტია სხვათაშორის პოლიტიკური გუნდისგან, რომ ლელოს თითქოს ნაციონალურ მოძრაობისგან არაფერი არ განასხვავებს და საერთოდ რატომ ფუნქციონირებს. განასხვავებს, მაგალითად, როცა ნაციონალურ მოძრაობა პირდება 500 ლარიან პენსიაზე, ესენი 1000 ლარიანს, მაგრამ ამის იქეთ რა არის? ხოთ რო რომ გრიგოლმა გიპასუხოთ. სიამონებით. Прежде მადლობა კომპლიმენტისთვის. თუ ჩვენ ვართ ყველაზე რადიკალური ანტირუსულ ბრძოლაში, ეს არის უდიდესი კომპლიმენტი ჩემთვის. ყველაზე კარგიაც ამ ბოლო თვეებში მაინც მომისმენია, იმიტომ დიახ, ლელო არის სწორედ ის პოლიტიკური ძალა, რომელსაც აქვს ძალიან მწყობრი ხედვა იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ უნდა შეჭერდეს ამ ქვეყნის რუსიფიკაცია. ჩვენ ეს საქართველოს დაცვის აქტის სახით წარუდგენთ კოლეგებს და საზოგადოებას 9 სხვადასხვა პუნქტად. ეს არის რა თქმა უნდა რუსების შემოსევის შეჩერება, ვიზების დაწესებით, ეს არის რუსული სანობრე ნიშნების აკრძალვა, ეს არის საოკუპაციო გადასახადის დაწესება, ეს არის ქართული სასოფლო-სამეურნეო მიწის და ბიზნესების დაცვა რუსული გავლენებისგან. ეს არის ძალიან ფართო და მასშტაბური ხედვა იმისა, თუ ამ ქვეყნის რუსიფიკაცია როგორ უნდა შეწყდეს. და დიახ, ჩვენი განცხადებული მიზანი არის სრულიად ღიად, სრულიად პირდაპირ ამ ქვეყანაში რუსიფიკაციის გაჩერება. და თუ რომელიღაც კოლეგა ჩათვლის, რომ ამაში ვარ ყველაზე რადიკალური, ეს არის ჩვენთვის მხოლოდ გასახარი და მადლობელია მხოლოდ ამ შეფასებისთვის. რაც შეეხება შეფასებას იმასთან დაკავშირებით, თურმე ეს კვლევა აჩვენებს, რომ იმიტომ რომ მე არ მინახავს ეს კონკრეტული სლაიდი, მაგრამ იმიტომ რომ თურმე თუ ლელოს ამომრჩევლის ნაწილი იმავე აზრზეა ერთ თუ მეორე საკითხზე, რაზედაც არის სხვა პარტიის ამომრჩევლის ნაწილი, ეს არანაირი სოციოლოგიური კორელაცია და თანხვედრა არ არის. ეს არაფერ კავშირში არ არის იმასთან, რომ ჩვენ მსგავსი ან ერთიდეგიო ბაზა გვაქვს. ამაზე ნებისმიერი სოციოლოგი დამეთანხმება არ ვიდავებ. ის რომ ეხლა ამას რომ ჭიქა ქვია, ამაზე შევა შეთანხმდეს ყველა პარტიის ამომრჩეველი. ეს კი არნიშნავს, რომ ჩვენ ერთი ბაზა გვაქვს, ხო? ეს არის ზოგადი ეხლა მესამე პრეზიდენტთან დაკავშირებით იქნება თუ სხვა საკითხთან დაკავშირებით, რუსეთის თემასთან დაკავშირებით, ხო? იმედი მაქვს, რომ უმეტესი პარტიის ამომრჩეველი ამაზრზეა. ეს გულით მინდა რომ ასე იყოს, მაგრამ შენი ამომრჩეველი, ხო? იმიტომ არ მინდა რუსეთზე ვიღაც სხვა აზრზე იყოს. იმიტომ ერთი ასაც დავამატებ ამის პასუხად, მხოლოდ ამ ნაწილის პასუხად არის ის, რომ ლელო არის და ჩვენ ამისთვის შევიქმენით. იყო კი განსხვავებული მომენტები პოლიტიკური ისტორიის გამო, რაც ლელოსგან დამოუკიდებლად ხდებოდა. იყო შეცდომებიც და ჩვენ ამაზე ღიად საუბრობთ. იყო სხვადასხვა ტიპის მომენტებიც. ძალიან რთული 4 წელი გავიარეთ, რომელშიც ლელო არ დაშლილა, გადარჩა, გაძლიერდა, უფრო დემოკრატიული გახდა და გაიზარდა კიდევაც. აქე და ყველაფერი არის ფაქტი. ჩვენ ვართ ასევე ფაქტად ერთადერთი პარტია ვართ, ვისაც არც ერთხელ არასდროს არ ქონია არც ერთი ფორმით შეხება არც ერთ მართულ გუნდთან. ყავს უამრავი ახალი სახე, ახალი პოლიტიკური ენერგია და ისედაც ის ძველი და გამოცდილი კოლეგები, ვინც არიან, ვინც ძალიან დიდი ხანია პოლიტიკაში არიან, ისინიც ზუსტად ამ პრინციპებისთვის იბრძოდნენ 30 წელი. ამიტომ ჩვენ თანმიმდევრული кейსი გვაქვს იმისა, თუ რატომ ვართ ისაც ვართ და რატომ გვაქვს იმის ამბიცია, რომ დიახ, შევქმნათ ძალიან სხვანაირი ტიპის პოლიტიკა. და ჩვენი განცხადებული მიზანი არის, რომ ამ ქვეყანაში ყველა ისეთ ადამიანს, ვისაც არც ერთი და არც მეორე პოლიტიკაში არ სურს, ვინც თვლის, რომ აი ეს ტოქსიკური რეალობა შეიქმნა, სადაც ადამიანების პრობლემებზე ვეღარ ვსაუბრობთ, იმიტომ რომ მხოლოდ აი ამ ორპარტიულ დიქოტომიაში, აი ამ შიდა წვაში ვართ. ყველა ასეთი ადამიანისთვის არის, რა თქმა უნდა, ლელო როგორც არჩევანი და როგორც პოლიტიკური კარი. აი ეს უცნაური ტოქსიკურობას რა ახსენებს,
ლელო ამბობს, რომ პარლამენტში თუ გავლენ, აუცილებლად შექმნიან კოალიციას ნაცნობ მოძრაობასთან. იმიტომ რომ არასდროს არ შექმნიან ქართულოსნებასთან, მათემატიკურად მაინც ნაცებთან შექმნიან და მაშინ რა განაცხადებს. ჩვენ შექმნით არა ნაცებთან, როგორც ასეთი, არამედ ჯამში, იმ პოლიტიკურ ძალებთან ერთად, დავით, რომელსაც საქართველოს ხალხი აირჩევს. შეიძლება შენ პოლიტიკურ ძალაც იქ იყოს. ძალიან ეჭვება, მაგრამ საბოლოო ჯამში იმათში არ შედის ქართული ოცნება? ხო, აი, ქართულოცნებას ქართველი ხალხი აირჩევს, როგორც თქვენ ხოთან. არა, ქართულოცნებას არის რუსი კრიმინალის პარტია, მე მგონი ხერხს დაშება განხილვა. ქართველი ხალხი აირჩევს და ქართველი ლავროვთა კოალიცია როგორ შეიძლება შევქნა ნარიშკინა. ასე ვარ შევქნა, ხო, მეც არ შევქნა, გეგმობ რომ ამ ქვეყნის მოსახლეობის რაღაც პროცენტი ქართულოცნებასაც მისცემს ხმას და ეს პროცენტი შეიძლება არ იყოს რადიკალურად განსხვავებული ნაციონალურ მოძრაობის ამომრჩევლის რაოდენობის, მაგრამ როგორც ლავროვთა, აი მარტივად ვამბობ, როგორც სერგეი ლავროვთან არ შევქნიან კოალიცია სიას ასევე რეკლამა ხდება რა განსხვავება რა თქმა უნდა მაგრამ ჩვენ ასევე ვამბობთ არავითარ ავტომატურად გამოდის რომ ისინი შექმნიან გარდაულად ნაციონალურ მოძრაობას არ უარყოფს შემდეგ მე გეუბნებით ჩვენ არა ნახეთ მე ძალიან ნათლად ვამბობ ელი ამბავი ეს არის რომ პოლიტიკურ სპექტში ეს არის ქართული ოცნების ისტორია ეს არის ქართული ოცნების ისტორია იმედი გესმის აფილირებული პარტიები ყავს რომელიც არანაირ პრობლემას არ ხედავენ რომ ნაციონალურ მოძრაობასთან ერთად აღმოჩნდნენ მთავრობასთან. თან ჩვენს არ გამოვიცხოთ ამას მაგალითად თუ სათანადო ვივაჭრეთ მომდენო პარლამენტში, მაგრამ მე ის თქვენ ამბობთ რომ ვივაჭრეთ. აი ამაში პრობლემაა. ქართულოცნებასთან ვაჭრობთ. ანუ მე ვერ ვაჭრობ ეკეთეა. ჩემი ქვეყნის ჩვენ ეხა ბანკების პრობლემა, ჩემი ქვეყნის არა, უნდა იცოდეთ ეს რაღაცა. უკაცრავ, მოდი არ გინდა პოპულიზმი და ბანკი და არა, ვაჭრობა რო კარგია, ვაჭრობას არაფერს არ ვერჩი. ქვეყნით ვაჭრობას ვერჩი და როცა შენ ამბობ რომ ნახე არა ბოდიში ბოდი მარტივად ვთქვა რა როცა კითხვა არის სერგეი ლავროვთან და ნარიშკინთან ერთად შეკვით რა მთავრობას და აქ შენ ამბობ რომ ისე თუ კარგად მივაჭრე ვის არ უნდა ივაჭრო ის რომ ვისთან ირჩი ვაჭრობას აპირებს რუსეთთან მე რაც არ უნდა გააკეთოს ნაციონალურ რუსეთთან ვაჭრობას აპირებს ეს ვარიანტი იქნება ნაციონალურ მოძრაობასთან და რით გასხოვდებიან არა რუსეთთან დაფრთვენ ამ რუსეთთან მთავრობას რუსეთის მთავრობასთან ვაჭრობას აპირებ? მართლა ვკითხულობ. ჩვენ არ მივიშნეთ რომ ამ ქვეყნის მნიშვნელოვანი ნაწილი არის პრორუსი. ქვეყნის არა, მთავრობა არის თუ არა პრორუსი? კითხო არა. ეს არის უპატივცემლობა დიდი. მთავრობა არის თუ არა პრორუსი? ქვეყნისა რომელსაც სიამდელეს არა ამომრჩევლია. მთავრობა ვიცხოვრობ. მთავრობა. ქართული ოცნება არის პრორუსი თუ არა? არა, ჩვენ არ მივიშნეთ რომ ზოგადად არავის არ ვეძახით რომ ეს რუსები არიან, არა, სიარელიშ და ასე შემდეგ. ძალიან ცუდი. იმიტომ რომ ეს არის დიდი განსხვავება შეიძლება. შინაარსის რიტორიკა, რომელიც არა, ეს არის შინაარსი არის. მათი პოლიტიკა არის თუ არა უფრო მეტად რაღაცა მხარდამჭერის კუთხით და გულშემატკივრობის კუთხით რუსეთისკენ მიმართული არის. ცხადია რომ ის ანტიევროპული არის დაპირიგაგები, მაგრამ რა ქვია სანდრო მაშინ ამ პოლიტიკას? ა პოლიტიკა პრორუსული რო არის, ნამდვილად არის. ამას არ გამორიცხავს, მაგრამ ბარები ქართულია. ანუ ბიზნესი, მაგალითად, არ იყო ნაციონალური მოძრაობის პოლიტიკა პრორუსული, როცა რუსეთის სასამართლოს ქმნიდნენ? ანუ ჩვენთვის ხო ქმედებებში გამოიხატება პრორუსობა და არა რაღაც პერსონალიებში. და როცა ლელო გამოდის და კალკულატორთან რო არ მეგობრობენ და ისეთ რაღაც ისხებს აკეთებს, ესეც პრორუსობაა ჩვენი აზრით, სიამდვილეში. ეგ შენ შევე პრორუსობა არის უინდეობა, პრორუსობა არის პოლარიზაცია და სიძულვილის გაღვივება. პრორუსობა არის, როცა შენ იმის ნაცვლად რომ ადამიანებს თავისუფლება მისცე, შენ ამბობ რომ მე ხა კარგი მართველი მოვალ და ვიზრუნებ შენზე და კომუნისტური რაღაც იდეოლოგიის თანამედროვე ვერსია. აი ეს არის ჩვენი პრორუსობა. ამიტომ კი ქართული ოცნების თავობა ძალიან პრორუსულია ბევრ საქმეში, მაგრამ უბრალოდ ჩვენ უნდა დავინახოთ რა არის პრორუსული საქმეებში და უბრალოდ ეს გამოვრიცხოთ. და ჩვენ როცა ამბობთ რომ ვაჭრობთ, ჩვენ გვინდა ვივაჭროთ რომ წესები სასამართლო კონტექსტში. ხო, თუმცა ჩვენ პრორუსულობის სტატუს რაღაც სიმძიმე ახლავს, ხომ ბუნებრივია. მესმის რომ თქვენ შინაარსი მიხელ საკაშვილს არა აქვს მოქალაქეების თავში, მაგრამ ჩვენ საკაშვილში უნდა ვიყოროთ და ტურიზმით ვიყოთ დაკავებული. თუ მომავალშიც აქვს, ჩვენ მომავალში უყურებთ და დავასრულოთ ეს. ერაბეშულსაც აქვს. ესენი მხოლოდ ხუმის გახუებაზე ფიქრობენ, იმიტომ რომ ეგარი დემაგოგია საკუთარ და უფრო მეტად ვიდრე ნაცნობი. ჩვენ ირაკლი ყობახიძეს და ვაჭრობას აპირებ თავისუფალ სასამართლოს. მართლა ელირო ირაკლი ყობახიძე და მდინარაცე გაგითავისუფლებენ სასამართლოს. შენ გაქვს რომ უპირობად რომ არ ივაჭრებ ნაცნობი მოძრაობასთან ისინი გააკეთებენ ამ. ნაცნობი მოძრაობა არ ლაპარაკობ, მარტო შელაპარაკობ ნაცნობი. როცა დადგება. მე ლაპარაკობ ამ ქვეყნის მომავალზე. არ დგას ჩემთვის საკითხი ეგრე რომ ნაციონალები უნდა იყოს. მე რავი შეიძლება მე ვიყო თავალიპარტ ამორჩეველთან. შეიძლება ახალი პლატფორმა როცა დადგება საკითხი რომ ჩვენი რატომ ეგარი ქართლების რიტორიკა გადამწყვეტი? არა, უკაცავ. ყველა ეს ხანერად მოიქცე. ეგ არის ქართული ოცნების რიტორიკა, რომ სიძულვილის გაღვივება. არა, მე მინდა მომავალი. წარმატება. მე მინდა მომავალი. რატო? შენ რატო ამბობ? ეს უნდა გადაწყვეტოს საქართველოს ხალხმა, ვინ ვისთან შეკრავს კოალიციას. ამას გადაწყვეტს ჩვენი ხალხი. ამ გულწრფელი უნდა იყოს. გადაწყვეტს დარც მე. ამას გადაწყვეტს ამორჩეველი. შეიძლება პლატფორმა იქნებით, არანაირი პრობლემა არის. არის ამაში სიცხული. ნახე,
შეიძლება პლატფორმა, შეიძლება პლატფორმა, რომელსაც მე ვაკეთებ ჩემ კოლეგებთან ერთად, იყოს ხვალ პირველი ოპოზიციური ძალა. რატომ ზღუდა არჩევანს? ყველაფერი იცვლება. ამ ხელა გადალაგება, რატომ უზღუდა საქართველოს ხალხს არჩევანს? სამწუხაროა იმ ქოცური დისკურსით. მე არ უზღუდა, მე მეშინია რომ არავითარი ნაციონალური მოძრაობა ამ შემთხვევაში არ მაინტერესებს. მე ნაცების ჭირდება პავანი. გასაგებია. ნაცებს ამბობ რო, შენ ამბობ რო მეტი არჩევანი არ არის და ეგ არ არის წო. არის, არის. არის არჩევანი უბრალოდ. ნაციონალურ მოძრაობას თვითონ კითხოთ, შეიძლება მეგობრებო. კი ბატონო. ეს არჩევანი საქართველოს ხალხს. უნდა გათავისუფლდეს საქართველოს ხალხის პოლიტიკური ენერგია. აი შეზღუდვა რო. ან ნაცები, ან ქოცები არ არის წორი შეზღუდვა. არავის არ აქვს იმის უფლება. არავის არ აქვს იმის უფლება. არავის ნაციონალურ მოძრაობას საქართველოს ხალხს კითხოთ. მარტო ეს ორი არჩევანი მისის. ნაციონალურ მოძრაობის კეთესი რაღაცებიც არსებობს. კი ბატონო. ხეთ ნაციონალურ მოძრაობის წარმომადგენელი რადგან არის? ერთი დავამატო რა. აუცილებლად ტელეპატრიზე უნდა ერთი დავამატო. აი ერთი რო, აი შეზღუდა რო, ან ეს, ეს არ არის წორი, არ არის მართალი და ეს არის ივანიშვილსაც უნდა დიდებული. მეთანხმებით და თქვენ უნდა ამას შენ ეს არ უნდა შენ ეს არ უნდა გაიმეორო ალტერნატივა, იმიტომ რომ ერთ-ერთი პარტია შენ ეს არ უნდა გაიმეორო პოზიცია გვაქვს და შენგან არ უნდა მოდიოდეს ეგ ივანიშვილის გან მოდის. გარდაულა რაცებთან მიქნები პინიკით არ მიუვა. ამას შენ ამბობ, ამას შენ ამბობ. მე არ მithkobs, არავის და გადავაფიქრე. ამას ხო და კოალიცია შეკრავ? მე არასოდეს. აბა მათემატიკოდ როგორ მიიღებ? არასოდეს. რა თქმა უნდა არ შეკრავ. სერგეი ლავროვთან როგორ შეკრავ? ამ კალკულატორთან მე როგორ შეკრავ? შეკრავ კოალიციას, გრიგოლ, მომდევნო შეკითხვა ეს არის. ან არ გისვამთ რატომ გაცდა მე გეკითხები. ჩემი პასუხი იყო ერთადერთი დაჩი, მის ინტერპრეტაცია არის, საზოგადოება ძალიან კარგად გაიგო, ჩვენ კოალიციას შევკრავთ ვინმესთან და ვიღაცეებთან, მას მერე, რაც მისი აღმატებულება საქართველოს ხალხი აირჩევს ახალი მოწვევის პარლამენტს. ეს ასეთ ამ პარლამენტში ქართული ოცნება იყოს თავისი არჩევნები. არასოდეს, რა თქმა უნდა, ამას კითხვა არ უნდა. ანუ სერგეი ლავროვთან ხვალ შეკრავ პოზიციას, მაგრამ აი სამწუხაროდ ამ კოლეგაზის, რომელმაც თქვა, რომ ის არ გამორიცხავს, რომ სერგეი ლავროვს და ნარიშკინს ევაჭროს თავისუფალ სასამართლოზე. ის ვაჭრობ, არ მაინტერესებს, ვინ იქნება. ხო და ეს ჩემთვის არის ხოშვარი. მოდიში, ტელეპატებისთვის ჩემთვის არის ხოშვარი. სერგეი ლავროვის ხელისუფლებას და მე იდე მიშელის გადამგდებ ხელისუფლებას. კალკულატორთან მეგობრობა ხო? და დაიწყოთ და აჯამოთ რეიტინგები უბრალოდ. პენსია ვერ დათვალეთ, გავიგე, მაგრამ პენსია გადასცემა დათვლილია ნებისმიერ ფორმატში. დათვალეთ, მაგრამ არ არის სასაცილო, არ არის. სასაცილო არის, რომ გინდა რომ ქვეყანა დარჩეს მაჩაჩალო მდგომარეობაში. ამ ხალხს მიშილი აქვს, კაცო, ნაცები, ქოცები და 200 ლარი პენსია. ვინმე რატო უშჯი ამ ხალხს ესე ცხოვრებას, ორ პარტიას, ბევრად მეტი ამბიცია გვაქვს. ბევრად მეტის გაკეთება შეიძლება. ბევრად მეტი უნდა გქონდეთ, მაგრამ კალკულატორი ანაკლიის დასრულება, დია, ქუთაისის ლოგისტიკური ჰაბი დათვლილია ყველაფერი. ჩვენ ვიცით როგორ გავაორმაგოთ ეკონომიკა და სამი ადამიანი აქამდე სადიყა. აქამდე თავრობაში, აქამდე თავრობაში ნახე? მაინც. თავრობაში ნახე აქამდე? პრემიას მიიღებთ 2-3 წელიწადში გავაორმაგებული ეკონომიკა, მაგარი ამბავი. ჩვენ გავაორმაგებთ ეკონომიკას, იმიტომ რომ ჩვენ ამას რაღაცა სადღაცოდ კი არა, ჩვენ ვიცით რა ნაბიჯები უნდა გავაკეთოთ ეკონომიკა. ნუ ასეთ აკრავული ცოდნა მარშალის გეგმა, გაეცანი მარშალის გეგმას, შეგიძლია მოხვიდე ოფისში ყავაზე და ჩამოგიშლი დეტალურად ეკონომიკურ გეგმას. მე თქვენი პარტიის წარმომადგენელი მიდება დებატებს და ჯერჯერობით არ გამოვიდა. ნებისმიერ დროს სიამოვნებით, როცა დრო გვექნება, მაგრამ ისეც ფაქტობრივად პლატფორმა იმისთვის რომ იდებათ, ამიტომ ხაზგასმით რა თქვა სერგეი ლავროვის ხელისუფლებასთან თავისუფალ სასამართლოს ვაჭრობ არის გიბატონო ირაკლის მინდა რომ დავუსვათ კითხვა გიბატონო გრიგოლ რეფორმების გადამდებ ხელისუფლებასთან მართალია ამაშია ტრაგედია ირჩის პირი თქვენ უნდა მოიქცეთ ისე რომ არის რიტორიკა ხობახიძე მართალი თორემ აგერ მამუკა დინარზე დაქცილა საჯაროდ თქვენ პიარში წებს ლამის ფულს გადაუხდი და ისიც უნდა მუშაობა მამუკა დინარზე აციტებ ადამიანი რა ზონა გონდა ხო და აიქამდე დეგრადირებს ხო რო ასაცინი გახდება სტუდიას ასაცინი ლავროვს უქმნი კოალიციას. თელი დღევანდელი შენი საუბარი არის ეგ. არ მინდოდ ამის გქონა, აი გეტყვი. თელი ეზრინის კოალიცია შენი ორი კანონი გამოივაჭრე. რუსობა, რუსობი, რუსობა. ვაჭრობა არის ტერმინი, რომელიც შენთვის უნდა ახსენო. რა გამოივაჭრე? სა გამოივაჭრე? მე პარლამენტში მუშაობდი თქვენი დეპუტაციისგან განსხვავებით და ჩემი დეპუტაცია დღეს და ღამეს ათენებს პარლამენტში. რა საკეთებს მე? რა შედეგი მე? როგორ ასაკეთებს? რა შედეგი? რა აბა ერთი დამისახე. როგორ? ერთი. რომელი ერთი დაგისახე? რამე ერთი დამისახე? რომელი ერთი დაგისახელო? რომელი ახალდროპლაზიაზე, პიროტექნიკაზე? რა? რა მოხდა პარლამენტში? დროს პარლამენტში შეთანხმების დროს რეფორმების დროს პარლამენტში ჩემ პარტიამ შეტანილი ჰქონდა ანტიკორუფციული კანონი ვიდრე ევროპული კომისია ჩაწერა. რაფომანი აქვს ჭირს პარლამენტში შეტანა ამის შენ რო ხოცებთან მეგობრობ
მოდიში, მოდი თქვა რა შეკოცთან მეგობრებთან ახაცებს ალაგებ, დიახ. ეგ არ არის მუშაობა პარლამენტში. ვერაფერი ვერ დამისახელი რა გააკეთე და შენ ორი კანონის გატანა გინდა. შენ ორი წამებაზე გადახო. ორი კანონის გატანა გინდა და ლავროვებთან კოალიციას დასაშვებად მიიჩნე. მე რო სახელმწიფო მინდა ეს არის ეს. შენი პარტია საერთოდ არ უნდა იყოს შემდეგ პარლამენტში. რო რუსულს გაიძახი და მეტი არაფერი არ ვეცა. შენი პარტია ზაქარი არ არის საქართველოს პარლამენტში. არც იქნება მეტი ალბათობი. კალკულატორი ვერ გისწავლე. მე არ მინდოდა კოლეგისადმი. მე არ მინდოდა კოლეგისადმი ეს მეთქვა. მე მგონი კარგი მაგალითია რომ წამოგიდა. შენ რო განიხილავ 20 მილიონი დახარდა და ორი კაცი გაიყვანეს და ერთი საქმე ვერ გააკეთეს პარლამენტში. ირაკი ყობახიძე. უკაცრავად ირაკი ყობახიძე გაგითავსებს სასამართლო. ამათ გამო ამათ ნავნებლობი ყობახიძე. ოპოზიცია ხდება ხოშევის დასაწყობად. და მოგონი აი ნემო როგორც ფენომენი დასასრულებელია ჩვენ 2023 წელი მთავრდება ყველა ფერს აფუჭა დავით ხალხს კადრებს რა უფრო მალე დასრულებელია გაგითავისუფლებს სასამართლოს ჯობია ნახოთ გაეთიათ აყენებ ხალხს წარმოიდგინე რომ ყოფახიძები ნაცადი არავის არ ჭირდება პროკურატურის რეფორმას გაატარებ შენ კი არა შალ მიშელს უყურებდნენ თვალებში და გადაახიეს თავზე შეთანხმება შენ ას გიზამენ წარმოიდგინე თქვენ უბრალოდ ეთქობა არის ის რა არის პარლამენტარიზმი რომ ეს შეიძლება გადაიხარ და ბერე ლავროვთან რო ხმნი ლავროვთან ხმნი კოალიციას ეს საქმე არ გაიკეთებია უაზრო განცხადებები ლავროვთან ხმნი კოალიციას ეს არის რეჟიმი უაზრო რიტორიკა საქმე ლავროვთან ხმნის ეს გირჩი კოალიციას ეს არის რეჟიმი სამწუხაროდ ეს არის სირცხვილი რუსიფიკაციის და რუსების შემოსევის ჩვენ პოლიტიკაში თავიდან ბოლომდე რო ამ ისტორიაში მეგობრებო შენ ხმნი ლავროვთან კოალიციას და ირაკი ყობახიძისგან ელის სასამართლოს რეფორმა ძალიან დიდი მოწყობა მეტი რა უნდა თქვა